მოგესალმებით, ქვენ უყურებთ თავისუფალ ტრიბუნას მეორე არხის პირდაპირ ეთერში. ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი დავით ზურაბიშვილი. მოგესალმებით ბატონო დავით. მადლობ ჩვენთან სტუდიაში მომბრძანებისთვის. ბატონო დავით, გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ იმ კონფერენციაზე, რომელიც 7 დეკემბერს ჩატარდა საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში. როგორც ვიცით, ამ კონფერენციის მთავარი თემა იყო დემოკრატიული მოდერნიზება. კონკრეტულად რა საკითხებზე მიდიოდა მსჯელობა ამ შეხვედრაზე? ძალიან ბევრ საკითხებზე იყო დემოკრატიული მოდერნიზაცია. მოგეხსენებათ, ეს ჩვენ ჰაერიდან არ მოგვიტანია ეს ფრაზა. რას ნიშნავს ეს და რატომ დემოკრატიული მოდერნიზაცია? იმიტომ რომ ჩვენ მიგვაჩნია ასეთი რამ, რომ მაგალითად 2003 წელს ვარდების რევოლუციის შემდეგ, როდესაც საქართველო იყო 2003 წელს შემოდგომისთვის, ნუ როგორც იტყვიან, არ შემდგარი სახელმწიფო, პრაქტიკულად უკვე ჩამოყალიბდა არ შემდგარი სახელმწიფო, თუ შეიძლება ასეთი რამე ითქვას, სრულიად დეზინტეგრირებული, ძალაუფლება კაბნეული, კრიმინალური რაღაც მდგომარეობა დამძიმებული, ბიუჯეტი ძალიან დაბალი დონის. ქვეყანა საჭიროებდა ორ მიმართულებას, მოდერნიზებასაც და დემოკრატიასაც. სააკაშვილის ხელისუფლება პირველ წლებში მაინც ყოველ შემთხვევაში მოდერნიზაცია ქვეყნის მოახდინა. გარკვეულწილად რაღაც ბიუჯეტი გაიზარდა, რაღაც მართლობრივი სტრუქტურები გამყარდა, ეს მოხდა. რაღაც დონეზე განვითარება ქვეყნის მოდერნიზაცია დაიწყო, მაგრამ ეს პროცესი არ წარიმართა არადემოკრატიის ეგიდით, არამედ რეალურად პირიქით, დემოკრატიიდან უკან დახევით, ანუ შევარდნაძის დროინდელი დემოკრატიიდანაც კი უკან დახევით და ავტორიტარული ადამიანებზე ძალადობის რაღაც ძალადობრივი რეჟიმის დამყარებით, რომელიც გაფორმდა პრაქტიკულად შეიძლება ითქვას და ბოლო წლები, ბოლო 4 წელი, 3-4 წელი პრაქტიკულად მეტი არაფერი არ იყო სააკაშვილის ხელისუფლების, იყო ტოტალური პრესი მოქალაქეებზე და მცდელობა ხელისუფლების შენარჩუნებას. ანუ მოდერნიზაციის ის ტალღა, რომელიც დაიწყო, ვერ იქნა მიყვანილი სწორედ იმიტომაც, რომ მოქალაქეების დიდი ნაწილი ამას მოწყდა და დაუპირისპირდა ხელისუფლება მოქალაქეების დიდი ნაწილს. ისი პასუხიც იყო 2012 წლის ოქტომბერი და ბეზინა ივანიშვილის შემოსვლა. ამის შემდეგ ჩვენ აი კანონული ორი წელი უკვე, როდესაც სააკაშვილის ხელისუფლება შევცვალეთ, დემოკრატიის ხრივ, რა თქმა უნდა, წინ სვლა გვაქვს. ამაზე ორი აზრი არ არის. პირველად არის გონი ჩვენს საქართველოს ისტორიაში ისეთი პერიოდი და მოკიდებულ საქართველოს ისტორიაში, რომ ოპოზიციას აქვს ორი ტელევიზია და ხელისუფლებას არც ერთი. ესე იგი, ასეთი რამ არ ყოფილა ჯერ. ასე რომ ეს აქ არის ნამდვილად უკეთესი მდგომარეობა, თუმცა ჩვენ მიგვაჩნია, რომ აი ამ მოდერნიზაციის, ანუ ქვეყნის განვითარების, ქვეყნის რაღაც ასეთი წინსვლის, ეს შეეხება როგორც ეკონომიკას, შეეხება როგორც ინსტიტუციების გამყარებას და არა ადამიანების კეთილნებას. აი ამ ხრივ ჯერ ბევრი ისეთი არ არის გაკეთებული, ამიტომ ვფიქრობთ, რომ აუცილებელია დემოკრატიის გამტკიცება, დემოკრატიული ინსტიტუტების გამტკიცება და ასევე მოდერნიზაცია, ანუ საქართველოს გადაქცევა თანამედროვე 21 საუკუნის ქვეყნად, რომელიც იქნება თან დემოკრატიული ქვეყანა, ევროკავშირის წევრი, ნატოს წევრი. ესაა ჩვენი მომავალი. ამას ქვია, ამას ვეძახით დემოკრატიულ მოდერნიზაციას, ანუ ჩვენ რაღაც გამილ პერიოდში ჰქონდა დემოკრატიის პერიოდსა, დემოკრატიაში ჰქონდა წინსვლა, ჰქონდა მოდერნიზაციაში რაღაც წინსვლა, ორივე ეს ჩავარდა ერთ პერიოდ. ახლა გვაქვს ის შანსი, რომ რაღაცნაირად აი დემოკრატიაც იყოს და მოდერნიზაციაც იყოს. შევეცადოთ ორივეს. ჩვენ კონფერენციაზე ჰქონდა საუბარი სხვადასხვა მიმართულებებზე ამის, ჰქონდა თვითონ რესპუბლიკური პარტიის როლზე, ჩვენ რა როლი უნდა ვითამაშოთ ამ პროცესში და როგორ, რა ტაქტიკით, რა სტრატეგიით, როგორ მაგალითად იყო ჩვენი მოსაზრებები, წარმოადგინეს იქ რესპუბლიკური პარტიის ლიდერებმა თავიანთი მოსაზრებები, თქვა საკონსტიტუციო რეფორმის პროცესზე, საგარეო პოლიტიკის მიმართულების პროცესზე, აგრარული განვითარების პროცესზე და ასე შემდეგ. აი სხვადასხვა ასეთ თემებზე იყო საუბარი, საკმაოდ ისე დეტალური, წარმოადგენილი იქნა ანალიზი, საომავლო პერსპექტივები, ის რომ ჩვენ ამ საფუძველზე ვაპირებთ უკვე კონკრეტული ინიციატივებით გამოსვლას, თუ ესეც ითქვა და ეს უკვე პოვებს თავის ხურჩესხმას ჩვენს შემდგომ საქმიანობაში. ეს იქნება საკანონმდებლო ინიციატივები, თუ საკრებულოში იქნება ინიციატივები, თუ ისე იქნება პოლიტიკური ინიციატივები, ამას დავანახებს. ასევე ჩვენ მიმჯერეთ, რა თქმა უნდა, იმაში, თუ როგორ დავხვეწოთ ურთიერთობას ჩვენს პარტნიორებთან, სხვა პოლიტიკურ პარტნიორებთან კოალიციის შიგნით და რა ურთიერთობის რა მოდელები შევთავაზოთ მას უფრო დეტალურად. როგორც ვიცით, რესპუბლიკურ პარტიას უკვე აქვს ინიციატივები ზოგადად კოალიციის გაძლიერებისთვის. აი რა შეგვიძლია დაგვისახელოთ უკვე, რაზე შეგვიძლია დავით ბატონო, ძალიან ძალიან შეგვეკითხებია ხოლმე, რომ თქვენ კოალიციაში ჩებით, მიდიხართ, აი ხო რო იძახით რომ რჩებით, ეს ხო არ ნიშნავს უ სინამდვილეში მიდიხართ და პირიქით, რა ვიცი, რას აღარ გეკითხებიან მოკლედ. ეს ჩვენ გვაქვს ასეთი პასუხი და ყველაზე სწორი მიდგომა არის ეს ალბათ, რომ ჩვენ კოალიციას არ განვიხილავთ თვითმიზნად.
ანუ ეს არ არის ის, რაც გინდა თუ არა უნდა იყო იმის და მიუხედავად რა ხდება. ასევე ჩვენ არ განვიხილავთ ამას რაღაც აი ესეთ იმას, რომელიც რაღაც ერთი დღით გამოიყენა და ეხლა რაღაც მჭირდება და ერთ სულ გაქრო აქედან გავიქცეთ. არც ასე უყურებთ, არც ისე. ჩვენ ამას უყურებთ როგორც ინსტრუმენტს, რომელიც უნდა გამოვიყენოთ იმ ქვეყნის საკეთილდღეოდ. იმის ნების საკეთილდღეოდ, რაც პარტიას მიაჩნია, რომ აუცილებლად გასაკეთებელი არის. ეს ყველაფერი გარკვეულ წილად და მნიშვნელოვან წილად დაწერილია კოალიციის სადამფუძნებლო დოკუმენტებში. რომლის შექმნაშიც სერიოზული მონაწილეობა მიიღო რესპუბლიკური პარტია, პირადად მეცხრე მონაწილეობა მიიღებული ამ დოკუმენტების შექმნაში და ჩვენ ვართ იმ პრინციპების და იმ ხედვების ერთგული, რაც იქ წერია. ახლა, როდესაც ვამბობთ სამომავლო ურთიერთობებს და უფრო დახვეწილ ურთიერთობებს კოალიციის პარტნიორებთან, ასეთი ურთიერთობებში აქ ჩვენ არაფერის ისეთ რაღაცა არ ვიგონებთ ველოსიპედს. ეს აპრობირებული მეთოდია მთელ მსოფლიოში. ეს ნიშნავს, რომ დაწერილი შეთანხმებები, გაწერილი შეთანხმებები, ანუ ჩვენ ველაპარაკოთაც შევდივართ ურთიერთობაში, ვდებთ რაღაც პირობას, ვამბობთ, აი ამას და ამას და ამას და ამას ვაკეთებთ ერთად, გვაქვს ეს პასუხისგებლობა, ვანაწილებთ ფუნქციებს, მე ამას ვაკეთებ, შენ ამას აკეთებ, აი და ასევე ეს არის გათვლილი გარკვეული დროის პერიოდზე, რომ აი ამ პერიოდში. ანუ რა ამ პერიოდში რას გვაპირებთ, როგორ ვიმოქმედებთ, რა მიზნის მიღწევას ვისახავთ, რაზე ვართ თანახმა, რაზე არ ვართ თანახმა და რჩები დამოკიდე, ეს ყველაფერი უნდა გაიწეროს. და ეს უნდა გამოქვეყნდეს და იყოს საჯარო. ანუ ხალხმა უნდა იცოდეს, რას ვაკეთებ. დღესდღეობით ჩვენი ურთიერთობა კოალიციაში რეალურად ეს არის და დღესაც თავის დროზე იყო ბიძინა ივანიშვილის გარშემო შექმნილი ერთობა, რომელიც კი ამ კოალიციის სადამფუძნებლო დოკუმენტმა განამტკიცა. მაგრამ საჭიროებს მეტ რეგლამენტაციას, მეტ, ასე ვთქვათ, ასე წერილობით ურთიერთობებს. ეს არის აუცილებელი, ვფიქრობ, რომ ეფექტურად იმუშაოს ამ ინსტრუმენტმა. ამ ორგანიზაციამ, თორე ახლა ისე, აი უბრალოდ რომ მოდი ახლა ყველგან ეს პროცედურული ასე დეტალების დაზუსტების გარეშე, იმიტომ ჩვენ ეხაც არა გვაქვს პრაქტიკულად როგორ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, თქვათ კოალიციამ, როგორ ხდება გადაწყვეტილების მიღება, როგორ ხდება თქვათ თუ არ არის გადაწყვეტილებაში თანხმობა ყველა წევრის მიმართ, სად არის ის ზღვარი, სადაც ყველა შეუძლია თავის პოზიცია ღია დააფიქსიროს ან არ დააფიქსიროს. ეს ყველაფერი მოსალაპარაკებელია, გასაწერია, ასეთი გასარკვევია ურთიერთობაში და აუცილებელიც არის. სხვანაირად იქნება გაურკვევლობა, იქნება რაღაც ამორფულობა. საბოლოო ჯამში ეს გავლენა სახდეს იმაზე, რომ გადაწყვეტილების მიღებები ჭირს ქვეყანაში და საბოლოო ჯამში ეს აისახება ქვეყნის განვითარებაზე, როგორც დემოკრატიის განვითარებაზე, ისე მოდერნიზაციაზეც აისახება ეს ქვეყანაზე და არ არის ეს კარგი. ამიტომ ჭირდება, ჩვენც ჭირდება, ფიქრობ, პარტნიორებსაც ჭირდება და ყველას. ნახოთ, რას მოგვიტანს პროცესი. ანუ ჩვენ ვაპირებთ, რომ უფრო ასეთი მკაფიო ურთიერთობები შევთავაზოთ. თქვენ ახსენეთ საკონსტიტუციო ცვლილებები და კონფერენციის შემდეგ ბატონმა ვახტანგ-ხმელაძემ განაცხადა, რომ აუცილებელია ამ საკონსტიტუციო ცვლილებების გატარება იმისთვის, რომ ქვეყანა უფრო მეტად განვითარდეს დემოკრატიის კუთხით. კონკრეტული შემოთავაზებები ან ინიციატივები თუ აქვს რესპუბლიკურ პარტიას? ხო, ადამიანთაცი კარგი ჟღერებული, ასე კონკრეტული მეც თავ შევიკვე, რა თქმა უნდა არის, რა თქმა უნდა ასეთი წინადადებები არსებობს, არის რაღაცები, რაც თვითონ საკონსტიტუციო კომისიაში ითელება, როგორც იტყვიან. ანუ იქ მიმდინარეობს ამაზე მსჯელობა, შეიძლება იყოს ისეთი ინიციატივები, რომელიც გაჟღერდეს თქვათ უკვე პარტიის პოზიციიდან. ძირითადად რაზეა ლაპარაკი? ძირითადად ლაპარაკი არის სახელმწიფო შტოების, მაგალითად იგივე პრეზიდენტის და პრემიერ შორის უამრავი, ჩვენ მომსწრე ვიყავით არაერთი გაუგებრობის ამის თაობაზე. ხა დავანებოთ თავი ერთწუთით პერსონალურ მომენტებს, იქ ღარიბაშვილი და თქვათ მარგველაშვილ შორის რა ურთიერთობები და საბარე ინსტიტუციურ კომუნიკაციაზე რა ლაპარაკია ინსტიტუტებს შორის. იქ ძალიან ხშირად პრობლემა იქნებოდა იმის გამოც და არის ეს სხვადასხვა უნიშნელო მომენტი, შეიძლება ითქვას გადამწყვეტი მომენტი იყო, რომ არ არის რაღაცები კონსტიტუციაში მკაფიოდ განსაზღვრული. როდესაც, იმიტომ რომ არ ჭირდებოდა აქ, ახლა სააგაშვილი თვითონ აპირებდა პრეზიდენტს, იყო სუპერპრეზიდენტი, საპრეზიდენტო რესპუბლიკა ჰქონდა და იყო პრეზიდენტი, მე რომ დააპირე პრემიერ-მინისტრობა, ყველა უფლებები გადააბარა პრემიერ-მინისტრს. მე აპირებდა, რომ მე იქ რომ გადაჭდებოდა, იქ ექნებოდა ყველა უფლებები და აი ეს კაფიო გაწერა. ეს კაფიო გაწერის საჭიროება ჩნდება, როცა ჩნდება რაღაც კონფლიქტური სიტუაცია. სანამ გადასარევათა და ყველა ერთმანეთს ბანდა მეგობარია, ამ პირიქით ერთია უბრალოდ და დანარჩენი რაღაც მისი ყმანდამფიცები არიან. იქ ეს პროცედურის კაფიო გაწერის აუცილებლობა არ ჩანს, იმიტომ რომ მაინც ყველა იმას ემორჩილება და გინდა ასე დაწერე, გინდა ისე, ხო და მაგრამ როცა ასე აღარ არის, როცა შეიძლება რაღაცა იყოს უკვე ასეთი ვითარება, რომ არ იყოს ასეთი იდეალური ურთიერთობებია რა, იქ რომ იყოს კაფიოდ გაწერილი და ყველა დეტალი ზუსტად განსაზღვრული, ნაკლებად მოხდება რაღაც ეს კონფლიქტები და ნაკლებად მოხდება რაღაც გაუგებრობები. ეს აუცილებელი არის, ამიტომ ასეთი რაღაცეები საკონსტიტუციო, თქვათ, უფლებამოსილებები პრეზიდენტის, პარლამენტის, მთავრობის, პრემიერ-მინისტრის, ეს საერთო მინისტრის უფლება, ეს გასაწერია ძალიან სერიოზულად. საარჩევნო
კანონმდებლობა, რომელიც ასევე კონსტიტუციასთან არის დაკავშირებული. თქვათ, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, თქვათ, ჩვენ კვჭილი გვინდა თუ არა ის სისტემა შევინარჩუნოთ, რომელიც ეხლა გვაქვს, იმიტომ რომ ეს მოითხოვს საკონსტიტუციო ცვლილებებსაც, როგორი სისტემით ვირჩევ, თქვათ, პარლამენტს. თქვათ, აი, იმიტომ ჩვენ ეხლა როგორ აქვს 150 კაციდან 75 ყავს მაჟორიტარი, 75 ყავს პროპორციული. რამდენად არის ეს სწორი სისტემა და ხო არ შეიძლება რაღაც უფრო უკეთესი სისტემა იყოს, რომელიც ჩვენში არსებულ რეალობას უკეთ წარმოაჩენს და რაღაც პრობლემებიდან დაგვიწევს. ბევრი რაღაც საკითხებია. თქვა გამიჯნა თვითმმართველობისა და ცენტრალური ხელისუფლების უფლებამოსილების, ესეც არის კონსტიტუცია, შეიძლება რაღაც გასარკვევი საკითხი, საგადასახადო პოლიტიკის წარმოება. ძალიან ბევრი რამ არის, რაც საკონსტიტუციო კანონმდებლობაზე საჭიროებს დახვეწას და მუშაობა მიდის, მაგრამ ერთი როცა მუშაობა მიდის და იქ თვითონ რაღაც ირჩევა საკონსტიტუციო კომისიაში. ხო, ეს კომისიაც ასამუშავებელია უფრო მეტად და უფრო მეტი ეფექტური უნდა იყოს საკმაოდ. იწელება მისი მუშაობა, რომ აღარც ვიცით ახალი ხანი გამიდა და კონკრეტულად რა შეიმუშავა, რა აღარ შეიმუშავა, არ არის საზოგადოების სამწუხაროდ ცნობილი. ასე რომ ამ მხრივ, როგორც იტყვიან, სამკალი ფრიადარს. საკმაოდ ბევრია სამუშაო მაგნიერტულებით. ამ კონფერენციაზე ასევე იყო ხაზგასმული, რომ განსაკუთრებული საკანონმდებლო ინიციატივები სჭირდება იმ ქვეყანას იმისთვის, რომ სლა დასავლეთისკენ იყოს შეუქცევადი. რატომ არის ეს დღეს, რატო საუბრობთ აი ამის აუცილებლობაზე? ანუ შეიძლება შეექმნას დასავლეთისკენ სხვა პრობლემები მეზობლებთან, უფრო ზოგადად ერთ მეზობელთან და ჩრდილოეთით რომ მდებარეობს, რუსეთთან გვაქვს სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ნუ პირდაპირ უნდა ითქვას ახლა ის და პრემიერ-მინისტრაც სხვა რომ ის რომ თქვათ რიტორიკის შერბილების ხარჯზე, მაგრამ მეოდრულად რომ თქვათ ჩვენი ერთგულების დემონსტრირებისთან ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანებაზე გამოიწვევდა რუსეთის პოლიტიკის რაღაც შერბილებას საპასუხოს, ნუ პრინციპში ეს არ გამართა. ეხლა აქ იყო რამდენიც კოალიცია იყო საკმაოდ პროპარტიული, არა, მაგალითად ჩვენ მქონდა, მე მაგალითად სრულიად დარწმუნებული ვიყავი, რომ ეს ასე იქნებოდა. ანუ მე არასდროს და ჩვენ არასდროს არ განვიხილავდით ჩვენ რესპუბლიკელები ამ შემთხვევაში ჩვენ კოალიციის შიგნითაც. ჩვენ არასდროს სერიოზულად არ განვიხილავდით იმას, რომ რუსეთთან რაღაცა რიტორიკის შერბილება და თქვა თუნდაც რაღაც სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობებში რაღაცა წინსვლა მოგცემს რაიმე სერიოზულ პოლიტიკურ დივიდენდებს თქვა რუსეთის მხრიდან. თქვა იგივე ტერიტორიულ ძიანობასთან დაკავშირებით აფხაზეთთან ურთიერთობაში, ცხინვალის რეგიონთან ურთიერთობაში ამას არ ველოდით. და ეს უფრო მეტად ვფიქრობ საჭირო იყო იგივე დასამშვენი დასავლელი პარტნიორებისთვის, თონ საჭირო რო ყოფილიყო, რომ ჩვენ თქვა რუსეთი ყოველ წამტკიცებდა, რომ სააკაშვილი არის ძალიან რადიკალური და ამიტომ რაკრას ხა თვითონ ამის თავსიცავს საქართველოსგან. ასეთი ეჭირათ რუსეთს, რომ აი ჩემი რამბრალია ის ამას არ უნდა ჩვენთან დიალოგი. ამიტომ დიალოგისთვის და რაღაც კომპრომისებისთვის დემონსტრირება უფრო მეტად საჭირო იყო პროპაგანდისტული მნიშვნელობით და არა რეალური რაღაც მოლოდინების დამყარება. თუმცა უნდა ვაღიაროთ ის, რომ ვიღაცებს ჰქონდათ მართლა რეალური მოლოდინები, ჩემს აზრით სრულიად უსაფუძვლო, რომ აქედან რამე გამოვა და რაღაცაში სერიოზული იქიდან პუტინის მხრიდან რაღაცა სერიოზული წინადადება წამოვა, რომელიც თუნდაც განხილვის ღირსი იქნება. თქო უნდა ასე წინადადებები არ წამოვიდა გარდა ჩვენი ღვინისა და მწვანელის გატანის იქით ვერ წავიდა ჩვენი ურთიერთობები და ისიც კარგად ვიცით რომ რუსეთს სამაგიეროდ ხელშეკრულება გაფორმდა აფხაზეთსა და რუსეთს შორის. ხო, ეს პირიქით დამძიმდა უფრო მეტად და აი გამძიმდა, მოხდა მავთულართების ამბავი ვიცით, მოხდა ის რომ იგივე აფხაზეთს გაუფორმა ხელშეკრულება, ანუ რუსეთის მხრიდან ეს აგრესიული ქმედებები გრძელდება, პლუს ეს ყველაფერი მოხდა იმ ფონზე, რაც ხდება უკრაინაში ყირიმის ოკუპაციის ფონზე. ბუნებრივი აქ ძალიან კაფეო საჭირო, აქ საჭიროა თვითონ კოალიციის შიგნით ყოველგვარი ლაპარაკი. მე გაგახსენებთ, რა შეიძლება მე არ უნდა ვამბობდე ამას, მაგრამ როცა ერთ-ერთი პარტნიორი იძახის, რომ ნატო არ გვინდა, რაზე არ გვინდა, გვიწერია დასავლეთ, რა თქვამია ყოველ შემთხვევაში და ეს ჩვენს ეთერშიც არის გაჟღერებული. არ უარყია და პრობლემას ვერ ხედავ. როგორ ვერ ხედავ? მე ძალიან დიდ პრობლემას ხედავ, მაგალითად. პირდაპირ ვამ, იმიტომ რომ სადამბუძრებლო დოკუმენტი ეს გვიწერია. ოფიციალური კურსი საგარეო საქმეთა სამინისტროსი აღმასრულებელი ხელისუფლების თავრობის ეს არის ჩვენი. ას ქვია შენ არ გინდა, აბა თუ არ გინდა, აბა რა გინდა, მაშინ მაინტერესებს, მაშინ თუ ამას არ ეთანხმები, მაშინ არ უნდა იყო ხელისუფლებაში. ვარ ხელისუფლებაში და არ მინდა ის, რაც არის ჩვენი მთავარი ბიზნესი, ქვეყნის ერთ-ერთი სტრატეგიული ბიზნესი. ეს გაუგებარია ხო, მაშინ რანაირად ახარ. მაშინ რატო არ არის თქვა ვიღაც სხვა, თქვა იგივე ნინო ბურჯანაძე, მაგრამ იგივე პოზიცია აქვს დაახლოებით, ხო, არც იმას არ უნდა ნატო. და სწორია რო არ არის, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანი საკითხია. ამიტომ აი ამ ამბავში ჩვენ სტრატეგიულ ორიენტაციაში, ამიტომ ჩვენ კარგად უნდა გავიაზროთ, ჩვენ მიგვაჭრია რესპუბლიკელებს.
ეს არის ერთი ჩვენთვის ესა ის რა თქმა უნდა ერთის ღირებულებითი მომენტიც, იმიტომ რომ ესა ევროპა და დემოკრატია არის ის სივრცე, სადაც მიგვაჩნია რომ საქართველოს, ქართველ ხალხს, ქართველებს, საქართველოში ცხოვრებ ყველა მოქალაქეს, გამორჩეულად მისიაზე თქვა ეთნიკური წარმომავლობის თუ რელიგიური რაღაც აღსარებლობის თუ სხვა თვისებებისა, ყველაზე მეტად ექნება შესაძლებლობა რაღაცა იცხოვროს კარგად და ყველაზე მეტად ექნება შესაძლებლობა იყოს თავისუფალი და კონდეს თვითგამვითარების და თვითდამკვიდრების საშუალება. ამ სივრცეში ვხედავთ ამიტომ. ჩვენ იმიტომ კი არა რომ რაღაცა ის უფრო მიყვარს არ არის არ მიყვარს, ეს არ არის სტრატეგიული ორიენტაცია. ეს არ არის აი რაღაცა აი როგორ გითხრა ადამიანს რომ ადამიანი უყვარს თქვა ქალს, კაცი უყვარს არ რაღაც პირიქით. ეს არის ის რაც შეიძლება ქვეყნისთვის არის კარგი, ის უნდა გინდოდეს, როდესაც რუსეთზე ვლაპარაკობ. ჩვენ რაღაც რუსეთზე ჩაციკულა კი არა გვაქვს რაღაცა კიდა თუ არა რაღაც მეტაფიზიკური ბოროტებაა რუსეთი. უბრალოდ რუსეთის პოლიტიკური ინტერესები არ ემთხვევა წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს ქართული სახელმწიფოს ძალიან ისეთ ფუნდამენტურ ინტერესებთან. მათი იმპერიალისტური ეს პოლიტიკა, გაფართოების პოლიტიკა, გავლენის გაფართოების, დემოკრატიისადმი უგულებელყოფის პოლიტიკა, ყველა მიიცითა რა. ამიტომ ბუნებრივია რა ჩვენ ვინდა დასავლეთი. ამაში უნდა ვიყოთ ძალიან მტკიცე, ამაში უნდა ვიყოთ მე ვიტყოდი უკომპრომისო. ასეთ რაღაცეებში ძალიან სერიოზული და ძალიან მნიშვნელოვანია და იყო ამის ჩვენს კონფერენციაზე ამაზე ლაპარაკი ერთალია რომ შეთანხმებული იყოს თავრობის სხვადასხვა შტოების, თავრობის სხვადასხვა წევრების უმრავლესობის წევრების რაღაცა ამ თემაზე როცა ვლაპარაკობთ. ეს არ არის თემა თქვა ლარის კურსს და დაკავშირებით ვიღაცა კიდე რაღაც ერთორს გასხმებულს იტყვის. არც ეს არაა ფლად კარგი. და რაღაც სხვადასხვა თემებზე, თქვა თქვი მოსმენების კანონზე დებატები ეს შესაძლებელია, ფიქრობ. შესაძლებელია. საერთო თემებზე, რომელიც საერთო კონსოლიდირება. როცა არის ლაპარაკი, რა თქმა უნდა, საგარეო პოლიტიკაზე, საერთაშორისო ურთიერთობებზე, იქ ძალიან კაფეო და ძალიან არ შეიძლება, რომ ერთი ლაპარაკობდეს ერთს და მეორე ლაპარაკობდეს მეორეს. ეს არის კატეგორიულად გამორიცხული, იმიტომ რომ დავანებოთ თავი რომ ამას თქვა თქვი ჩვენი ძვირფასი ოპოზიცია ნაციონალური მოძრაობის სახით ძალიან ისე კარგად იყენებს იმ წუთში თარმის და აგზავნის მერე სოფლიოში და იქ მათ საკმაოდ კარგი კავშირები აქვთ ახლა ხო საზღვარგარეთ 10 წელი მართავდნენ ქვეყანას და 10 წელი ქვეყანას მართავ სერიოზული ურთიერთობები აქვთ ჩამოყალიბებული თელი გავლენიან პოლიტიკოსებთან ორგანიზაციებთან და იმადეობნება რომ აი ამან ეს თქვა აი ამან ეს დაწერა აი აქ რა თქმა უნდა აი წაიგითხავს და ჩახედავს და იტყვის კაცო ეს რა უთქვია მე ჩადიხარ შეიძლება გეკითხება რომ მართლა ასე თქვი და ეუბნები არა ამან კითხვა მაგრამ აი იმან სხვა თქვა და ეს უნდა გაუგებარია აი ამ თემებზე არ შეიძლება ასე იყოს. ეს უნდა იყოს ძალიან კაფეოდ განსაზღვრული სამუშაო ეს რა თქმა უნდა. იგივე როდესაც ვამბობ კოალიციურ ფარგლებში ეს შეთანხმებები უნდა იყოს და ხელშეკრულებები თუ რა და ესეც ამასაც გულისხმობს. ეს ამას მაგალითად აი ასეთ რაღაც შემთხვევებს დიდწილად გამორიცხავდა. დიდწილად გამორიცხავდა და უფრო კონსოლიდირებული იქნებოდა ჩვენი პოლიტიკა საგარეო მიმართულებით. მარტო კი ვლაპარაკობთ გვინდა ევროკავშირი, ნატო და აქეთ მივდივართ, მაგრამ ყველა თემაზე კომენტარი რაღაც უნდა იყოს ძალიან კონსოლიდირებული და არ უნდა გასხოვდებოდეს ერთმანეთისგან ამ თემაზე, თორე სხვა მხრივ, თქვა შიდა პოლიტიკაში ძალიან ბევრი საკითხია შეიძლება თქვა კოალიციის სხვადასხვა სუბიექტს კონდეს სხვადასხვა შეხედულება და აქაც შესაძლებელია რაღაცაზე შეთანხმდეს, რაღაცაზე შეიძლება ვერ შეთანხმდეს და იყოს ეს ასთა სხვადასხვაობა, ეს არ არის ტრაგედია, მაგრამ შტოებს შორის კომუნიკაცია ხომ აუცილებლად უნდა არსებობდეს და რატომ რა არის თქვენი აზრით მთავარი მიზეზი იმის რომ დღემდე რაღაცა ხარვეზებით მიმდინარეობს ეს პროცესი და მესიჯები არასწორად მიდის მოსახლეობას? მიზეზი ამ შეუთანხმებლობისა არის ინსტიტუციების სისუსტე. ანუ ეს უნდა მუშაობდეს აი როგორც ვთქვი მექანიკურ რეჟიმში. აი ძალიან ბევრია ჩვენთან პერსონალურ ფაქტორებზე დამოკიდებული, კონკრეტული ადამიანების ნებაზე, კონკრეტული ლიდერების სურვილებზე, ნებაზე, რაღაცა შეხედულებზე, ძალიან დიდია სუბიექტური ფაქტორის წილი ქართულ პოლიტიკაში. ჩვენ მანამდე ადრეც გვქონდა განცხადება, რომ ჩვენ უნდა წავიდეთ დეპერსონალიზაციისკენ და მეტი ინსტიტუციონალიზაციისკენ. რა თქმა უნდა, ლიდერის და პერსონების როლი დარჩება და იქნება და სოფლიოშიც არ არსებობს ქვეყანა, სადაც კონკრეტული ლიდერის და თუნდაც მორალური ავტორიტეტის როლი იყოს რაღაც აბსოლუტურად ნიველირებული. ეგეთი რაღაც რობოტები ადამიანები არ ავარ და ზოგი უფრო ქარიზმატიული ლიდერია, ზოგს მეტი მხარდაჭერა აქვს, ზოგს ხალხი უფრო მეტ პატივს სცემს. ეს ჩვეულებრივი ნორმალური მოვლენაა თავისთავად, მაგრამ ქვეყნის სახელმწიფოს როგორც აი ორგანიზმის მუშაობა ძირითადად უნდა ეფუძნებოდეს ინსტიტუტებს, ინსტიტუციურ გრუნტებად, მემკვიდრეობას და მეხსიერებას. თუმცა ხელისუფლების ცვლა არანაირ პრობლემას არ უნდა იწვევდეს. გერმანიაში მაგალითად ახლა მოხდა გერმანიაში, აგერ ახლა სამთვის წინ იყო არჩევნები, ახლა ტარდება ხელახლა.
სამი თვის წინ იყო და ზოგადად რიგარეში არჩევნები აქვს, ისე ვერ შეტახდნენ რაღაცაზე კოალიციურ ურთიერთობაში მართველი ძალა და დაიწყეს ამორჩევა. ხელახალი ამორჩევა. ვერც გაიგებს ამას გერმანიის მოსახლეობის დიდი ნაწილი, თუ რაღაცა ასეთი მოხდა ქვეყანაში. ჩვენთან ასეთი რამე რომ მოხდეს, ეს იგივე მიწისძვრა, ან რაღაცა ტაიფუნი, ან რაღაც ეგეთი დონის მოვლენა, ანუ სერიოზულად შეცვლის ყველაფერს, იმიტომ რომ იმდენად აწყობილია სახელმწიფო, ბიუროკრატიული სტრუქტურა, მთელი რიგი ინსტიტუციები, პოლიცია იქნება ეს თუ რაღაცა ბიზნესი იქნება, თქვა საზოგადოებაშიც, რომ არ ხდება ამის გამო რაღაცა კოლაფსი და გაჩერება ქვეყნის. ქვეყნის განვითარება გრძელდება. აი ამის მიღწევა კიდე ჩვენ გვესმის, რომ აქამდე ჩვენ ცოტა კი არა, ბევრი გვიკლია ჯერ. საქართველოს ბევრი უკლია, ბევრი ობიექტური მიზეზიც არის, სუბიექტური მიზეზიც გვაქვს, მაგრამ ეს არის ის გზა, საიდანაც უნდა წავიდეთ და გზაზე რო ვიძახეთ, უნდა წავიდეთ, ჩემი ლაპარაკი კი არ ყოფნის ამას. ამას უნდა კონკრეტული ქმედებები, კონკრეტული ინიციატივები, კონკრეტული შეთანხმებები და ამსა უნდა განვამტკიცო და ეს მომენტი. შევიტანოთ შესაბამისი ცვლილებები კანონმდებლობაში, დავამკვიდროთ უგრევად ტრადიციას შესაბამის. ეს აუცილებელია, თუ გინდა ნორმალური ქვეყანა ქონდეს. აუცილებლად მინდა კითხოთ იმ საკადრო ცვლილებებზე, რომლებიც ბოლო ერთი კვირის განმავლობაში განხორციელდა საქართველოში. ფაქტურად რესპუბლიკური პარტია აღმოჩნდა ერთადერთი პარტია, ვინც მოსთხოვა პრემიერ-მინისტრმ გადაცა პასუხი ამგვარი გადაწყვეტილებების გამო. რატომ არის ეს აუცილებელი? ახლა ზუსტად ჩვენ მივადგენთ სადღაც იმ თემას, რომელზედაც აი ამაცია და ზულაპარაკობდი. თეორიულად რო ავიღოთ, არაფერი ისეთ განსაკუთრებული პოსტი არავის არ უკავია ამ ხალხს. ეს არ არის მინისტრის ცვლილება, თქვათ პრემიერის თანაშემწის გადავისუფლება. ეს საერთოდ არ უნდა იყოს ქვეყანაში რაღაცა რო იყოს საგაგებო შემთხვევა. თუნდაც იქ სუზის უფროსისან შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციის გადავისუფლება, ეს უნდა იყოს საკადრო ცვლილება უბრალო, მაგრამ ამას ესე იგი გამოება რა თქმა უნდა პოლიტიკური კუდები და არც თუ უსაფუძვლოდ. არა, არც თუ უსაფუძვლოდ, იმიტომ რომ ვიცით რა არის, ეს არ არის ხალხი, ამ ხალხს. გარდა თავიანთ უშუალო მოვალეობისა, საკმაოდ ფართო უფლებამოსილება ჰქონდა ზოგადად ქვეყნის პოლიტიკურ პროცესში. და ეს სწორედ არის, როდესაც იმას ვამბობდი, რომ პოლიტიკურ პერსონებს აქვს მეტი მნიშვნელობა ჩვენთან ჯერჯერობით ვიდრე კონკრეტულ ინსტიტუციებს. ამიტომ ეს თუ იქნება და გამოიწვევს უფრო ინსტიტუციონალიზაციას ეს ცვლილებები, ანუ რაღაცნაირად მოხდება უფრო მეტად დაზუსტება ყოველას ფუნქციების და რაღაცნაირად მოხდება ისე რომ ყველა თავის საქმეში ასრულოს და რაღაცა სახელმწიფო ადმინისტრაციაში ბიუროკრატიულ აპარატი აქვს, ბიუროკრატია და პოლიტიკურმა ხელმძღვანელობა ითავოს პოლიტიკური ხელმძღვანელობა, ეს კარგი იქნება ეს ცვლილებები. თუ რა შესაძლებელთა განაცვლება მოხდა და ჯამი არ შეიცვალა, ანუ ვიღაც პერსონები შეიცვალა, მოვიდნენ მეორე და იგივე გაგრძელდა თქვათ, რასაც ქვია, რაც გადამეტებული უფლებამოსილები და რაღაც პროცესებში მონაწილეობა. ეს არ იქნება კარგი. თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში მაინც რაღაც გარკვეული ასე ვთქვათ, ახალად მოსული ადამიანისთვის მაინც ის რომ მის წინამორბედს მოუწია გადადგომა, რაღაც საკმე ცოტა უფრო ფრთხილად აიძულებს რომ იყოს და ნაკლებად გაცდეს თავის უფლებამოსილებას. თუმცა მას მეორე საფრთხეცა აქვს ახლა მეორე მხარეც, რომ შეიძლება ამან დააბრკოლოს ინიციატივებში. ჩვენ ვნახეთ რა მოხდა სოფლის მეურნეობის სამინისტროში, როცა კირვალიძეს მინისტრი კირვალიძე გადადგა, იმიტომ რომ მისი თანამშრომლების ძალიან რაღაც მნიშვნელოვანი ნაწილი იყო დაპატიმრებული რაღაც მაღალჯინოსნების და იმის შემდეგ უბრალოდ შეფერხდა ბევრი პროცესი და ბევრი პროექტი. იმიტომ რომ შეეშინდა ყველას ინიციატივის გამოჩენა. აი ეს არ უნდა მოხდეს, ანუ არ უნდა მოხდეს ინიციატივის ჩახშობაც. პირიქით ინიციატივა უნდა იყოს მისალმებული, უნდა იყოს ჩახშობილი და ასე ვთქვათ, უნდა გავაპროტესტო და არ უნდა დაუშვათ. ეს პოლიტიკოსებს გვევალება. ჩვენ პოლიტიკურ პარტიებს, პოლიტიკურ თანამდებობის პირებს, თუ გნება წარმომადგენლობით ორგანოში ვინც ვართ, ჩვენ პირდაპირ ვალდებული ვართ ამორჩევლებთან და ჩვენ თუ დავინახეთ ვიღაცების უფლებამოსილების გადამეტება, ამას არ უნდა წაუყრუოთ. შეიძლება თავიდანვე საჯაროდ არ დავიწყოთ და გაზეთში არ დავწეროთ და ტელევიზიით არ გამოაცხოთ ეს ამბავი, მაგრამ სადაც საჭიროა თქვათ იგივე თავრობაში ან იგივე უფროს ერთგვარგანოებში, ამას უნდა დავიწყოთ ლაპარაკი. თუ იქაზე ვერ გავაგებინე, მერე საჯაროდაც უნდა ვილაპარაკოთ და გამოიტანო საზოგადოებამ გადაწყვიტოს მე. ანუ ამას უნდა უყუროთ, ეს არ შეიძლება ჩვენ ჩავთვალოთ, ეს ჩვენი საქმე არ არის. ა ყველაფერი ჩვენი საქმეა და ყველაფერი უნდა იყოს ჩარეულები. ბატონ დავით, გარდა ყველა ამ საკითხის ინიციატივის, რომლის ფლაგმანი რჩება საქართველოს რესპუბლიკური პარტია, რჩება ერთი მთავარი ამოცანა, შიდა პარტიული, რასაც გამოიხატება შემდეგში, ეს არის ლიბერალური იდეების, თავისუფლების იდეების კიდევ უფრო მასშტაბიანი გავრცელება. როგორი არის მომავალი ორი წლის განმავლობაში პარტიის აი ამ მიმართულებით სამომავლო გეგმები? რა ხასეთ კონკრეტული ინიციატივებია, ალბათ აკეთებს იქნება, მაგრამ ერთ-ერთი იყო იგი მოსვენების კანონი მაგალითად.
იყო ამის გამოხატულება ერთ-ერთი, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ ვიყოთ მაქსიმალურად დაცული, ხა ბუნებრივია, არ ვისარ აქ იმის ილუზია, რომ ხა სახელმწიფოს თუ ძალიან უნდა ვიღაცას და რაღაც ასეულათას მილიონობით დახარჯოს, შეუძლია მაინც რაღაცა ტექნიკურ საშუალებას მიაგნოს ისეც, რომ ვიღაცას მოусმიროს, მაგრამ აი ის რომ ის ეგრეთ წოდებული, აი ეს ტრადიცია რომ ამდენი ხანია ეს ეგრეთ წოდებული შავი ყუთი, რასაც ყია ის რომლის მეშვეობითაც ხდება თქვა იგივე მობილურებში და ჩართვა. აი ის არის შეიძლება საკუთა სამინისტროს ოპერატიული ტექნიკურ განყოფილებაში დღემდე. აი ამის გატანა იქიდან ფიქრობთ არის ძალიან პრინციპული საკითხი, იმიტომ რომ ეს მაინც სერიოზულად შეუზღუდავს უკანონო ჩარევას, თორე კანონია რა და თქმა უნდა, ხლა სპეცსამსახურები, იმის სპეცსამსახურებია და პოლიცია ზოგჯერ და გამოძიებაც არის ჭირდება. ის რომ ვიღაცას თქვა კრიმინალი როცა და დანაშაულის გამოძიება შეიძლება დაჭირდეს ვიღაც მსმენელს, მაგრამ ამას თავის კანონით გაწერილი პროცედურა, ეს არ უნდა შეფერხდეს ბუნებრივია, მაგრამ მინიმალურად უნდა იყოს აი იმის საშუალება, რომ მან რაღაც უკანონოდ მოусმინოს, აი მოდი ახლა ჩართო აბა ეს რას ლაპარაკობს. ან მით უმეტეს რაღაცა პოლიტიკურ ოპონენტის მიმართ მოხდეს რაღაც ასეთი ის, რაც მასაც მასიური ხასიათი ქონდა ადრევეც ჩვენ. აი ეს ერთ-ერთი მომენტია და კიდევ ბევრია, იმიტომ ჩვენ დემოკრატიის თვალსაზრისით დემოკრატია ჩვენთან არ არის ის, რომ მარტო უბრალესობის მართლობა. ეს კარგად უნდა გავიგოთ. ლიბერალური დემოკრატია თემს ოფლიოში ნიშნავს იმას, რომ ეს არის უმრავლესობის მართლობა, უმცირესობის უფლებების დაცვით. ეს ორივე არის ძალიან განუყოფელი ერთმანეთთან და შეიძლება ითქვას უერთმანეთოდ არ არსებობს. ანუ უმრავლესობის მართლობა, მარტო უმრავლესობის მართლობა და უმცირესობების და აქ იგულისხმება ყველანაირი უმცირესობა აბსოლუტურადაც კი არის. ამის გარეშე ეს გამოდის ცოტა სხვა მომენტი. ეს არის სწორედ ის მომენტი, რასაც აი რა თავის დროზე ამას აკრიტიკებდნენ, თქვათ ტელირიგი მოვაწეები, თქვათ იგივე ნიკოლაი ბერდიევი და კიდე ბევრი სხვა, რომელიც რომ აი იკარგება ადამიანი, იკარგება პერსონა, იკარგება პიროვნება რაღაც მასაში. და რაღაც ემუქრება რაღაც მოსახლეობის რაღაც ჯგუფებს, განსაკუთრებით ისეთს, რომლებიც არ წარმოადგენენ უმრავლესობას, ან ზოგიერთ საერთოდ როცა სტიგმატიზირებულია, ანუ მაინც დიდი სიმპათიით არ სარგებლობს საზოგადოების უმრავლესობის მიმართ, აი მათ არ უქნის ამ შემთხვევაში რაღაც ფლად უსაფრთხო არსებობის საშუალებას. და ლიბერალური დემოკრატია სწორედ არის ის და ამას მიაღწია კაცობრიობამ, რომ აი ამ ჯგუფების ინტერესების და ამ კონკრეტული პერსონების, ასეთი პერსონების ინტერესების და უფლებების განუხრელი დაცვით ხდება უმრავლესობის მართლობის განხორციელება. ეს ორივე ასე დიალექტიკური ერთიანობაა, თუ შეიძლება ასე ითქვას, და ეს აძლევს საშუალებას იგივე დასავლურ სამყაროს 60-იანი წლების მერე, და სწორედ 60-იანი წლების მერე დაიწყო უფრო მეტად ეს მომენტები ამ უმცირესობის უფლებების 60-იანი წლების გადახსერეთ მეოც საუკუნის, ეს იყო როცა მაგალითად ამერიკაში რასიზმის წინააღმდეგ სერიოზული მოძრაობა და ანტისაომარი მოძრაობები მთელ მსოფლიოში. ამან უზრუნველყვის, რომ იმის შემდეგ ასეთი რყევები აღარ ხდება. აი რა 60-იან წლებში რყევები მოხდა და სერიოზული რყევები მოხდა მთელ ევროპაში და ამერიკაში და მანამდეც მუდმივად ხდებოდა ამ სუფლიოომები და ერთმანეთშიდან. აქ ისე არის, ხა დღეს ტერორიზმის საფრთხე გვაქვს, მაგრამ ტერორიზმი ეს თვითონ შიდა ევროპული არც არის. შიდა ევროპული ტერორიზმი პრაქტიკულად აღარ არის. ირლანდიური ტერორიზმი არსებობდა, ბასკური ტერორიზმი იყო და აღარ არის პრაქტიკულად. მოხერხდა ამ პრობლემების და ეს ყველაფერი მოხერხდა სწორედ უმცირესობა და უფლებების დაცვის ხარჯზე. ის რომ უმრავლესობის მართლობა დარჩა, მაგრამ უმცირესობების უფლებების დაცვის წილი ქვეყანაში გაიზარდა და საზოგადოებაში. ამან ეს ქვეყნები გახადა უფრო სტაბილური და უფრო მდგრადი. ამიტომ ჩვენც აი აქეთკენ უნდა წავიდეთ და აქეთკენ უნდა ვიაროთ, თუ გინდა რომ ვიყოთ სტაბილური მდგრადი ქვეყანა და არ გქონდეს ეს აფეთქებები და რევები. ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ საუბარს. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. არ გადართო, ჩვენ სულ მალე დაბრუნდებით ეთერში. თავისუფალი ტრიბუნა კვლავ პირდაპირ ეთერში, მე შეგასწავლეთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი დავით ზურაბიშვილი. და თუ თქვენ გსურთ, რომ კითხვა დაუსვათ ჩვენ სტუმარს, დაგვიკავშირდით ტელეფონის ნომერზე, რომელსაც თქვენ ეკრანებზე ხედავთ. ბატონ დავით, თქვენ საკრებულოს წევრი ხართ, ამიტომ აუცილებლად უნდა კითხოთ 2015 წლის თბილისის ბიუჯეტზე. 10 დეკემბრამდე უნდა დაბრუნებოდა ეს დოკუმენტი. მერიას თუ მოხდა მისი დაბრუნება და ზოგადად როგორ აფასებთ თქვენ თავარ ფინანსურ დოკუმენტს 2015 წელს? ჯერან ჯერან და არ მოგვივა, ალბათ დღეს მოგვივა ხოლმე. ანუ მერიიდან უნდა მოგვივიდეს უკან, ჩვენ მერიას დაუბრუნეთ უკვე ეს დოკუმენტი ჩვენი შენიშვნებით და იქიდან ველოდებით შემხვედრ ნაბიჯებს. ნუ ბიუჯეტი შეიძლება ითქვას არის სოციალურად ორიენტირებული, ანუ ძალიან ბევრი დახმარება ხარჯება სოციალურ დახმარებებზე, არის ინფრასტრუქტურ
პროექტებზე, თუმცა ჩვენ შენიშვნები ქონდა და მაინც ახლა ასე თქვა კრიტიკის განთავშევიკავები, იმიტომ რომ საინტერესოა რა შენიშვნები იქნება გაზიარებული, რა არა. ამის და მიხედვით შემდეგ კიდევ ასე ვიმსჯელებ. თუმცა ერთი რამ უნდა ითქვას, კარგი ის რომ ეს ბიუჯეტი იყო ასეთი ისე პროგრამული, ანუ კონკრეტულად რა თანხარაში დაიხარჯებოდა, უფრო მკაფიოდ იყო მითითებული. თუმცა ამ ხრივ კიდე არის რაღაცები დასახვეწი, რომ ადვილად წასაკითხი იყოს და გასაშიფრი ეს ბიუჯეტი ნებისმიერი თქვათ საქართველოს წევრისთვის და არ იყოს რაღაც ძალიან პროფესიონალური თვალი საჭირო. და რომ ზოგჯერ ძალიან რთულია ხოლმე გაარკვიო იქ რაში რა მიდის. ისე არის ცხრილები დახატული და ისე არის ეს ყველაფერი, ნუ ცოტა ჭირს. მაგრამ ამჯერად ეს მაინც უფრო პროგრამულად იყო წარმოდგენილი ვიდრე ადრე. და პრიორიტეტები როგორია დოკუმენტის? ის იყო ხარი ძირითადად მაინც ეს არის სოციალური დახმარება, ეს არის სამედიცინო დახმარება ადამიანის, ეს არის რომ სოციალურად დაუცველებზე აქ მზადდება რაღაც კანონმდებლობაში ცვლილება, რომელიც სოციალურად დაუცველების კანონს რაღაცა სხვა კრიტერიუმებით განისაზღვრება სოციალურად დაუცველობა. არ ვიცი როგორი იქნება, მაგრამ ისე რომ ეს რო სერიოზული პრობლემაა საერთოდ ქვეყანაში. მერე მე ამას შევისწარი უკვე აი თვალსაჩინო ძალიან, ნუ ჩვენ გვაქვს ისეთ პარადოქსული ვითარება ქვეყანაში, როდესაც შეიძლება სოციალურად დაუცველობა ჯობდეს იმას, რომ დაცულად ხარ აღიარებული. ანუ არიან ადამიანები, რომლებსაც აი ირქულები, რომლებსაც აგროვებენ. ნუ დიდად არ ჩამორჩება იმ ქულას, რომელიც საჭიროა სოციალურად დაუცველი სტატუსისთვის. ძალიან პატარა სხვაობა, მაგრამ ვერ ღებულობს სოციალურად დაუცველი სტატუს ადამიანი, ითვლება სოციალურად დაცულად. ამდო ცხოვრობს ძალიან ცუდად და ძალიან გაჭირვებით. ვინ სოციალურად დაცულია, ის ღებულობს დახმარებებს და აღმოჩნდება, რომ ის უფრო კარგად ცხოვრობს ამაზე ბევრად. ეს ახლა მე მგონი არ არსებობს სხვა სოციალური სხვა ნეგატივ ვარიანტი, რომ სადაც სოციალურად დაუცველი ქვია ადამიანს და უკვე ცხოვრობდეს, ვიდრე ის ვინ სოციალურად დაცულად ითვლება, ხო? მაგრამ ჩვენ ეს ვითარება გვაქვს. აქ არ არის ლაპარაკი 1 და 2-ზე, ეს არის ათასობით ადამიანზე, შეიძლება ითქვას 10-ულ თუ 100-ულ ათასობით ადამიანზე. აქ როგორ უნდა მოხერხდეს შემდგომ კანონმდებლობაში? ეს ძალიან ამბავია. იგივეა თქვა სამედიცინო დახმარება, ნუ სერიოზულია ძალიან ეს დახმარება, რაც ადამიანებს გაეწევათ ერთიანი სახელმწიფო დაზღვევით და ეს კი ის მექანიზმი კიდევ იხვეწება და კიდევ დახვეწას მოითხოვს ბუნებრივია, მაგრამ აქ თქვა პერია ასევე შედის საზოგადოების მდგომარეობაში და ძალიან საკმაოდ მეტი თანხები გამოიყოფა, ბევრად მეტი სწორედ იმ ხალხის დასაფინანსებლად, ვინც აი ოპერაცია ჭირდება გადაუდებლად და რაღაც სხვა სახის სამედიცინო. პირველად შემოდის, როგორც ვიცით, ჰეპატიტის მკურნალობა თვითონ ამ პროექტში, ხო? მანამდე როგორც ვიცით, არ იყო თბილისის ბიუჯეტში ჩადებული ეს პუნქტი. ეს იქნება ალბათ ამას ძველოდებით, როცა ჰეპატიტის მკურნალობა ეს საერთოდ ცალკე თემა არის, იმდროინდელი განათლების მეთქი. ჯანდაცვის და შრომის სამინისტრო ეს სერიოზული მუშაობა გაწია ამ თვალსაზრისით, რომ აი ეს მართლა ძალიან მძიმე დაავადება იქნება ჩვენთან 100%-ით განკურნებადი. ნახოთ როგორ იქნება. არის კიდე სხვა პროექტები, თქვა ჩვენ ძალიან სერიოზული პრობლემა გვაქვს ტრანსპორტზე, მაგალითად. ყველა ვაწყდა ხა თქვა აი საცობების პრობლემა ერთი სხვი, რომელიც კოშმარად გვექცა თბილისში, ძალიან რთული არის გადაადგილება და საერთოდ სატრანსპორტო სქემა არის სერიოზულად დასალაგებელი და მოსაწყობი აქაც გათვალისწინებულია გარკვეული რაღაც სიახლეებიც და პირველად არის ალბათ რომ თქვა გამგეობის ბიუჯეტებშიც, მერის ბიუჯეტებშიც არის საკმაოდ ფული გამოყოფილი იმისთვის, რომ რაღაცა ინოვაციური იდეები, ინოვაციური პროექტები დაიდოს, როგორ მოვაწყოთ ჩვენი ქალაქი უფრო უკეთ. ამისთვისაც არის რაღაც გარკვეული თანხა. მაყურებელი ყოსხაზე კითხვა არის თქვენთან, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ. მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონო დავითი. დიდი პატივით შევით. ერთი შეკითხვა მაქვს რა, მე ერთი ასაკოვანი სომეხი კაცი გახოვარ. აი, არსებობს ესეთი ინგლისური სიტყვა, ესკაპე. ესე იგი, ეს ნიშნავს, რომ ადამიანი, რომელიც რომ ილუზიებშია გადავარდნილი და გაურბის სინამდვილეს, ფანტაზიებშია და ილუზიებშია. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რუსეთი როგორ მარხუს იმას წრეს, როგორად კუნშავს. ყირიმი აიღო, შავი ზღვის პირიქი აიღო, ახაზეთი აიღო, ოსეთი აიღო, კუნშავს ამ წრეს. რა გვეშველება ჩვენ? თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მე მგონია, რომ უახლოეს პერიოდში საქართველო ძალიან ძლიერ მდგომარეობაში ჩავარდება. რა არის საშუალება, რომ შეიძლება გამოსვლა? აი ერთი მოკლედ ისე ადამიანურად აღიხსენე. შევესწრები, შევესწრები. მადლობთ. ოზეთის საგარეო პოლიტიკაზე იყო. მოდი ძალიან მარტივად შევძლი ამას შევხედოთ რა.
აქ არის ორი მეტი გამოსავალი არ არის, ესე იგი ან უნდა დამორჩილდე მოკლედ რუსეთის ნებას და შეეცადო რომ გული მოულბო რაღაცა რაღაცნაირად აი ესე უხეშადო თქვა შეამა რაღაცა და შეინჯირე მოდი ახლა მე რაღაცა ცოტა კაი გამიგეთე იმიტომ რომ რაღაცა აი რაც შეგინდა ყველაფერს აგისრულებ ეს ერთი გზა მე არ მგონია რომ ამ გზამ არ მგონია რომ აბსოლუტურად დარწმუნებული რომ არაფერს ეს არ მოგვიტანს იკეთეს არაფერს იკეთეს იმიტომ თუ ჩვენი მიზანია რომ ჩვენი სახელმწიფო და ჩვენი ხალხი ცხოვრობდეს კარგად და იყოს დიდარი ახლა ეს ნიშნავს რომ ქვეყანა უნდა იყოს ძლიერი მისი სახელმწიფო ინსტიტუციები უნდა იყოს ძლიერი მისი ეკონომიკა უნდა იყოს ძლიერი თუ ჩვენ მაინც რუსეთს ნებაზე უნდა იყოს დამოკიდებული რატო გაგხდის ძლიერს ეს ძალიან ისე მარტივია ეს ხო არის ორჯერ ორი ოთხივით თუ ძლიერი ხარ შენ და თუ შენ შეგიძლია შენ დააკეთო რაღაცა და ძლიერი ამას ნიშნავს ქვეყნის მაშინ რატო ხარ ვალდებული რომ ყველაფერში ანგარიში გაუწიო და რუსეთს ჭკვაზიერ იქნებ უკეთეს რაღაცას თავაზობს სხვა ქვეყანა რა ამიტომ რუსეთი რა თქმა უნდა არავითარ შემთხვევაში არ შეეცდება და არც ცდილობს და არავის მიმართ ეგეთი პოლიტიკა არ აქვს რომ ის მისი უშუალო მეზობელია მის გავლენის სფეროში ყოფი ქვეყანა იყოს გაძლიერებული და იყოს თქვა აყვავებული ძალიან ერთადერთი რითაც შეიძლება დაეხმაროს იმაში რომ თქვა მეორე ქვეყანა რო რომელიც მის გავლენის ქვეშ არ არის აი რაღაც იმის წინააღმდეგ წაგახესოს რაღაცა და გაუმოს იმასთან რაღაც აი ასეთ შემთხვევაში შეიძლება კიდე რაღაც დახმარება თუმცა ჯერ ჩვენ ვერ ვნახეთ არ ვიცით ქვეყანა რომელიც რუსეთის დახმარებით დაყავდა ასეთ ქვეყანა არ არსებობს ის კაცობრიობის ისტორიაში არ არსებობს ასეთი ქვეყანა საბჭოთა კავშირის სიტუაციას თუ შევაბდერეთ ის საერთოდ სხვა სიტუაცია ის ვიყავ იქ საერთოდ სახელმწიფოებრიობა არ ქონდა ჩვენ და ვიყავით სხვა სახელმწიფოს ნაწილი რუსეთის ნაწილი როგორც ერთიანი რუკაზე არ ქონდა ჩვენი ფერი ძალიან მარტივად იყო და შიგნიტაზე ამერიკასაც აქვს შტატები და კიდე შტატებს თავის საგრაფოები ეს არის ამიტომ ეს გზა გამორიცხულია რა გზაა შევა არის კიდე ერთი გზა თქვა და როგორც ჩეჩნები არიან შეასკდე არ გონია რომ ეს გზაც იყოს სწორი თქვა შეასკდე და რაღაც ეომოდა იარაღი თუმცა სამხედრო თვალსაზრისით ჩემს ძად უნდა იყოს რომ შეიძლება მოგიწიოს ბრძოლა და ერთ ქვეყანას შეხდება ეს რაღაცა საკუთარი დამოუკიდებლობისა და რაღაცა ქვეყნის ინტერესებისთვის მოგიწიოს საუბარ მოქმედებაში ჩაბმაც ამისთვისაც ძად უნდა იყოს ქვეყანა თუმცა რუსეთთან ომის ბომბები ჩვენ რო მიდიაში არ ვარ და ასე ვთქვა და შეიძლება საკმაოდ ასეთი ძალიან სერიოზული და სამხედრო დაპირისპირება რუსეთთან ჩვენ თვალსაყრელი არ არის ეს გვესმის თუმცა რაღაცებისთვის ძად უნდა იყოს და მეზამე გზა და მე მიმაჩნია რომ ერთადერთი ვარიანტია როდესაც ვლაპარაკობთ ჩვენ ამ ევროკავშირზე და ნატოზე და დასავლეთზე ასაგებია რომ ეს რუსეთს არ უნდა მაგრამ მოდი ვთქვა რაც უნდა იმ უნდაში ჩვენ ამ საგებებს ვნახულობთ რამე უსაფრთხოება დაცულია მაშინ ჩვენი რაღაცა ეკონომიკური განვითარების შესაძლებლობა გვეძლო თუ რა გვეძლება არაფერი არ გვეძლება არ არის დაცულია თქვა უნდა და ერთადერთი არის საშუალება რომ რუსეთი და უპირისპიროს ეს იზალა რომელთა კონფლიქტი შესაძლოა რუსეთისთვის არის საშიში. ამიტომ რაც უფრო მეტად ჩვენ ვიქნებით ინტეგრირებული ევროკავშირში, რაც უფრო ახლოს ვიქნებით ნატოსთან, მით უფრო რთული იქნება რუსეთისთვის აი ეს როგორც ბატონმა ბრძანა, რაღაც მარკოჟი შემოხვევა და ჩვენ საქმეებში ჩარევა. ა თქმა უნდა ადვილი არ არის, იმიტომ რუსეთი ამას გვეწინააღმდეგება, ეს არ არის მარტივი საქმე, ეს არ არის ადვილად გასაკეთებელი, მაგრამ ის არგუმენტი რომელიც ძალიან ხშირად მოყავთ ხოლმე რახან რუსეთს ეს არ უნდა მოდი ამას ნუ იზამთ მე მგონი პირიქით არის აი რახან არ უნდა იმიტომ უნდა გავაკეთოთ სწორედ იმიტომ რომ იმას რაც უნდა ვიცით ჩვენ ვიცით ნანახი გვაქვს არა ერთხელ არა ერთი თაობა ქართველი პოლიტიკოსებისა და საქართველოს პოლიტიკოსებისა ეცადა ბორიგებას რუსეთთან რაღაცა თქმილა და მზად იყო რაღაცა კომპრომისებზეც თქვათ იგივე ევროპასთან და ამერიკასთან მიმართებაში არავითარ შედეგი ამან არ გამოიღო არ გამოიღო არა იმიტომ რომ ვიღაცა ბოროტი ტიპიზის კონკრეტულად ვიღაც ასეთია სახელმწიფოთა შორის ურთიერთობის ლოგიკა რუსეთისთვის არ არის ხელსაყრელი ძლიერი ქართული სახელმწიფო ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ეს არის ასე იმიტომ რომ მას ძალიან სერიოზული პრობლემები გაუჩნდება ამის ეკით ისე არ შეტოპილი თქვათ იგივე აფხაზეთსა და იგივე სამხრეთ ოსეთის ყოფილ ავტონომიასთან დაკავშირებით ბატონო ეხლა ჩვენ გვეუბნებიან ასე მოდით რუსეთს ნატო ზურგი ვაქციოთ ევროკავშირზე რა ზერბილად ველაპარაკოთ და დაველაპარაკოთ რუსეთს აფხაზეთს. თუ გეუბნები ეს რუსეთს რომ არ მეუბნები არ დაველაპარაკოთ არ მაინტერესებს ეს თემა თქვენთანო. კი ბატონო მოდი ველაპარაკოთ და გეუბნება ვინოზე. ესეც იმ შემთხვევაში თუ შენ ზურგს აქცევ ნატოსთან. ნუ ახლა როგორ ზიყვიან გამარჯობათ. აბა რა აზრ ველაპარაკოთ. აქ ეს რა არის ეობა აქ არ არის ლაპარაკი რაღაცა რომ ჩვენ გქონდეს რაღაც რამდენიმე არჩევანი. ერთადერთი შესაძლებლობა
ერთადერთი ვარიანტია ამ ვითარებაში რომ საქართველოს რაღაცა იფიქროს თავის უსაფრთხოებზე. სხვა გარანტია უსაფრთხოებისა ჩვენ უბრალოდ არ გვა. ის რომ ჩვენ ახლა დაპყრობილი არა ვართ, ესეც აი ზოეთ იმის დამსახურება რომ ჩვენ მანამდე იმ ხელისუფლებების დროსაც ეს იყო შევარდნაძის ხელისუფლება, ეს იყო სააკაშვილის ხელისუფლების დროსაც რაღაცნაირად აი ამ სივრცეში თან ვიყავით ახლოს და რა სტრატეგიული პარტნიორობა გვაქვს დღემდე ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ევროპასთან. ეს რო არ ქონოდა ჩვენ 2008-ში ვიქნებოდით სრულად დაპყრობილი. ხა მართლა სააკაშვილის არ შეშილებია ახლა იქა რუსეთის არმიას რომ გაჩერდა და აღარ წამოვიდა და არ შემოვიდა თბილისში, თორედ თავისუფლად შეეძლო კარგად ვიცით ჩვენ გვაქვს ის მომენტი, როცა ეს გამოცხადა ლამის ბოდიან და რა სიტუაცია იყო და რა განწყობები იყო, ყველას გვაქვს. ხო, ახლა სამხედრო თვალსაზრისით ჩვენ ვერ გავუწევთ ახლა ისეთ წინააღმდეგობას, თუმცა მაგრამ ვერ გააკეთა, არ გააკეთა კი არა, ვერ გააკეთა, იმიტომ რომ მივხვდა რომ ეს იქნებოდა უარესი მისთვის, ძალიან გაირთულებდა ურთიერთობას. ამიტომ რას არის საპირწონე? აი საპირწონე უნდა გამოვიყენოთ. ახლა როგორ გამოვიყენეთ? ეს არის უკვე ტაქტიკის ამბავი და ამაზე უნდა ვიკამათობდეთ, მე მგონია, როცა საგარეო პოლიტიკის კონსოლიდირებაზე ვაპარაკობთ. როგორ გამოვიყენოთ ეს დასავლეთის ფაქტორი? როგორ მოახერხოთ მეტი ინტეგრაცია? ამაზე უნდა ვკამათობდეთ თმენეჯი და არა იმ რაღაც აბსოლუტურად ჰაერიდან მოტარილ და აბსოლუტურ რაღაც თეზებზე რომ მოდი ამაზე უარი თქვა და ისე ვის ველაპარაკოთ ეს? ეგრე დათს ველაპარაკოთ ჩვენ ეს? ეს ველაპარაკოთ დათს. მიბძანდი და კი ბატონო ველაპარაკე, რას მოიგებ ნახავთ მე. კიდევ ერთი მაყურებელი ყავს ხაზზე, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, გამომშვიდობით. მოგესალმებით, გამომშვიდობით. თქვენ თეთერში ადრე ყავდათ მოწვეული სტუმრად კობა კობალაძე, რომელიც იხილავდა ჩვენ ვეტერანების საქმეებს. და სხვა ასეთი სიტყვა თქვა მაშინ კობა კობალაძემ, რომ ჩვენი ვეტერანებიო შეგვიფასოსო 22 ლარათო სააკაშვილის მთავრობამ და ჩვენ ისეთ სერიოზულ კანონს ვამუშავებთო, რომ ძალიან ის რა ქვია, ნუ დაფასებულები იქნებოდნენ ერთი სიტყვით ეს ვეტერანები. ორი წელიწადია ამუშავებენ ამ კანონს, ამუშავებენ და ვისაც დაეგუპაო პირველი იანიდან 1000 ლარი უხდება და რამდენად კანონიერია, ვინც ცოცხალი ჩამოვიდა და არა დაღუპული. იმას მთავრობისგან არაფერი დახმარება არ უნდა. ჯერ ისე სააკაშვილმა, ვინც 2008 წელს იყვნენ ბიჭები, ვინც იბრძოდნენ, ისინი ვეტერანები იყვნენ და ვინც იმაზე ადრე იბრძოდნენ, ისინი თურმე შევარდნაძის დროს არ არიან ვეტერანები და ძალიან მაინტერესებს იქნებ მოიწოდ კომპეტენტური პირები და გასცენ ამ ხალხს პასუხი. როგორც ვიცი, თბილისის ბიუჯეტში სწორედ 2015-ში შედის პროექტი გაორმაგებულ თანხაზე ომის ვეტერანების. არის ჩვენი ინფორმაციით ორმაგდება. ეს არ არის საკმარისი, რა თქმა უნდა, ძალიან ცოტა რაც თბილისის ბიუჯეტშია და ეს არ არის სისტემა, რომელსაც გადაწყვეტს თბილისის ბიუჯეტი, ეს უნდა გადაწყვეტს პარლამენტის მიერ მიღებული კანონი და ნებისმიერ ქვეყანაში, უბრალოდ საკუთარ თავს პატივისცემს ომის ვეტერანების პრობიან განსაკუთრებული პატივისცემით და განსაკუთრებული მზრუნველობით. ეს არის ყველგან. თუ რაღაცა ისეთი ქვეყანა არ არის, ცივილიზებულ ქვეყანებში ასია ყველგან და რა თქმა უნდა გოგოშიერებმა გაუყოთ ჯერ აფხაზეთის ომის ვეტერანი 91 წლების 2008 წლის ყველას მიმართ უნდა იყოს თანაბარი პირობები. ერთნაირი მიდგომა. პრობლემა რამდენადაც მე ვიცი, არა ვარ ღრმად ჩახედული ამ სიტუაციაში, მაგრამ რამდენადაც მე ვიცი, პრობლემა აქ არის უფრო აღრიცხვის თვალსაზრისით, აი რა აღირიცხოს ვინ არის რეალურად, ვინ არ არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაც მოწმობებია გაცემული. კარგად გვახსოვს 90-იან წლებში რა ქაოტური სიტუაცია იყო და მაშინ რა თქმა უნდა ასეთი აღრიცხვა არ წარმოებდა. ანუ ვინ არის ეს, ვინ არ არის, აი ეს პრობლემა რაღაცნაირად ართულებს. თუმცა მოსაგვარებელია და ალბათ მეტი ინიციატივაა გამოსაჩენი იგივე პარლამენტში ლობირების თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ კი თბილისის ბიუჯეტი როგორც მეტი ფულია ეხლა ჩადებულია ვეტერანების დახმარებისთვის, ომის ვეტერანების დახმარებისთვის, მაგრამ ეს საკმარისი ბუნებრივია არ იქნება. აქ გაცილებით უფრო ფართო პაკეტზე უნდა იყოს ლაპარაკი. კიდევ ერთი მაყურებელია და თქვენი რაიონის ამორჩეველია. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალიო. მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობათ. ბატონ დავით ძურაბი ფითალმი და შეკითხვა. სანამ არჩევნება იქნებოდა, მანამდე მობრძანდა ჩვენ ქუჩაზე, სიმონ ჩიქოვანის ქუჩაზე, ყოფილი ხილიანზე. გზები ვაჩვენეთ, იმისთანაც გზები არის, მოკლედ რომ ტალახი სოფელში არ იქნება იმისთანაც. იმის შემდეგ აღარ შეიძლებოდა. ქალბატონო, გესმით ჩვენი? არ მისმენთ თქვენ. ბატონო, თქვენ არ მისმენთ, ყობა. მის გესმით ჩემი?
შეგპირდა იმას, რომ აუცილებლად გავაკეთე. ერთი წუთი თუ გესმით ჩვენი ხმა, ბატონ დავითს კითხვა აქვს თქვენთან. დიახ. გრეკების უბანზე მელაპარაკებით ეგრეთ წოდებულზე. ბატონო? გრეკების უბანზე, ეგრეთ წოდებულ გრეკების უბანზე საუბარი. გრეკების უბანზე და დოლიზე ასახვევი რო არის იგი, დიახ ეგ ადგილი. დიახ, ახალ მომენტში მე ვერ გავიზიარებ თქვენ საყვედურს, პირდაპირ გეტყვით, ვიყავი არაერთხელ მაგ უпроმეცაც გეტყვით, დოლიძის ქუჩაზე, ზემო დოლიძის ბოლოში პროექტი არსებობს და ეგ რაღაც სარემონტო სამუშაოები უკვე კეთდება. გზის გარემონტების და მომავალწის ბიუჯეტშიც არის. ასევე ჩვენ გვაქვს გათვალისწინებული და ვფიქრობ და ჩემი უშუ მე ძალიან შევეცდები რომ თქვა იგივე ხილიანის ქუჩისეს ბოლო, ეგრეთ წოდებული ეს გრეკების უბა, რომელიც მართლა საშენელი დღეშია. ეს არის ადგილი, რომელიც ბობიტყვიან ლავრენტი ბერიას მერე არ გაუკეთებია გაძიშვილი ციგარაფერი. ანუ აბსოლუტურად აღმოჩნდები ქალაქის ცენტრი სულიად მიტოვებულ ტერიტორიაზე. ერთადერთი ხილიანის ქუჩის რეაბილიტაცია, სადაც კიდე ნომრებია, ქუჩის ნომრები არის, ვიცრობ მე მაგობრად საკმაოდ კარგად ვიცი რა სიტუაცია. ყველანაირად შევეცდებით, რომ მომავალი წლის ბიუჯეტიდან რაღაც თანხები გამოიყოს იმისაც, რომ მაგას გზის რეაბილიტაციაც მოხდეს. წყალი არის ეს გასაყვანი და კანალიზაციაც გასაკეთებელი. იმიტომ როგორ არის ძიძი, აი ვერ წარმოიდგეთ ასეთ რამე თუ არსებობდა თბილისში, მე მაგალითად ვერ წარმოედგინა უბრალოდ მითუმეტეს ქალაქის ცენტრი. აი მაგალითად მიდიხართ ქუჩაზე, უცებ ხან ჯერ თავისთავად ხილიანს რომ დაამთავრეთ, უცებ აღმოჩნდები რაღაც სოფელში. აბსოლუტურად სადაც არც ასფალტია, არაფერი არ არის, ეს თავისთავად გაგიკვირდებათ, მაგრამ მაგალითად არის ასეთი 80 არ მახსოვს ზუსტად ნომერი. რამდენი წამი? არა, ძალიან საინტერესო ამბავია. მაგალითად 92 ნომერია სიმონ ჩიქოვანის ქუჩის. ეს თქვენ გვინეთ ეს 92 ნომერი ერთ სახლია? ეს გძელდება 30 მეტრი. ყველა სახლი არის 92 ნომერი. აი ყველა სახლი. აქეთ ხარესაც ქუჩის და მეორე მხარესაც. აქეთაც 92-ა, იქეთაც 92-ა. გავლიერთ 80 მეტრს, იქაც 92-ა და აი ეს ქმნის იმდენ გაუგებრობას. მაგალითად, თუ კანალიზაციას აკეთებდნენ, იგეწერათ რომ 92 ნომერამდე გავაკეთებთ. უნდა გააკეთეს, აკეთეს 30 მეტრი და შეგა უკეთებელი. იმიტომ რომ იქეთაც რომელიც ყველაზე აკეთება, იქ დაამთავრებს. ანუ ვიცი ეს პრობლემატიკა, თქვენ მაგას შევიძლია გითხრათ, კარგად ვიცი. მუშაობთ მაგ პრობლემად, მაგის გამოსასწორებლად, გამგეობაც არის საქმის კურსში ჩართულია და გარწმუნებთ, რომ ჯერია, ასე ვთქვათ, მაჟორიტარობის პერიოდში ეს პრობლემა ყველაფერს გავაკეთებ, ეს პრობლემა სრულად იქნება გადაწყვეტილი. თუ წელს ვერ იქნა, აი მომავალ წელს, თუ მომავალ წელს ვერ იქნა, იმის შემდეგ წელს, მაგრამ ის რომ აი ეს უბანი იყოს ჩვეულებრივი კალაკური უბანი გახდეს და არ იყოს ის უძიმე სიტუაცია, რაც არის, გარწმუნეთ, მოხდება და გზების გარემონტება კიდევ გაიცა მომავალწის ბიუჯეტში ჩადებულია და გაკეთდება იქ ზები და გარემონტება. ჩვენი ეთერი დასრულებულია. მადლობას გიხდით ჩვენთან მოგზაურობისთვის და წარმატებას გისურვებთ. მაყურებელ შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობოდა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი იყო თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი დავით ზურაბიშვილი. მე გემშვიდობები და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. ნახვამდის.